ქობულეთში გამგეობის წინ დასუფთავების თანამშრომლები შეიკრიბნენ ისინი გამგეობას კვარტალური პრემიის გაცემას თხოვენ. მათი მტკიცებით ხელშეკრულებით გათვალისწინებული დანამატი ამ დრომდე არ აუღიათ. ქობულეთის სანდასუფთავებაში 118 თანამშრომელია დასაქმებული. ისინი ამბობენ, რომ კუთვნილი პრემიის აღებამდე ქალაქს არ დაასუფთავებენ. ქობულეთში მეზოების ყოველთვიური ანაზღაურება 280 ლარია. კვარტალურად სწორედ ამ რაოდენობის პრემიას ელოდებიან, გაფიცულებს ქობულეთის მერი და საკრებულოს წევრები შეხვდნენ. აქციაზე მუნიციპალიტეტის მთავრობის წევრებმა განმარტეს, რომ 2018 წლის ბიუჯეტში პრემია გათვალისწინებული არ არის. მერის განმარტების მიუხედავად მეზოების გაფიცვა გრძელდება, ვიდრე მათი პრემიის საკითხი არ გადაწყდება. ხალხს არ ჯერებთ, რომ ჩვენ გვაქვს 280 ლარი ხელფასს. ასე გონიათ, რომ 500 ლარი ანექსას. არა ხალხო, კრედიტები გვაქვს ბანკში აღებულები. ვალები გვაქვს მაღაზიაში, რა უნდა დაგიმალოთ, მე პირადად მაქვს. როგორ გადავიხადო, რანაირად ოჯახის შვილები ვართ ყველა.